ზოგადად დამოუკიდებელი მედია და კინო ორგანიზაციების და ასოციაციების არსებობა ნებისმიერი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია და განსაკუთრებით საქართველოსთვის, სადაც კინოში მომუშავე ადამიანებს და ქართულ ფილმებს განვითარების და დაფინანსების ძალიან მწირი შესაძლებლობები აქვთ. Და ამიტომ ვფიქრობ, რომ ქართული კინოინსტიტუტის შექმნა ჩვენი კინოინდუსტრიისთვის წლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. Ну შედეგით სახეზეა ბერლინალეზე წარმოდგენილია ორი ქართული ფილმი, რომელიც ქართული კინოინსტიტუტის ხელშეწყობით არის წარმოდგენილი. Გარდა ამისა არის ტალანტი ფოკუსში, არის ქართული კინოს რეტროსპექტივა სახელწოდებით მოუთვინიერებელი ქართული კინო. Ერთ-ერთი მოდერატორი მეც ვიყავი. Ძა ამიხარია. Დღეს მაგალითად კოპიუს ფაუში გამართა ტორნო ფილმების სერიალების ლაბის ფინალური პიჩი და შეგახსენებთ რომ ამ პროგრამის და ეს არის ა კლასის პროგრამა პირველი ნაწილი საქართველოსში ჩატარდა ბათუმში ჩვენი კინოსტუდიის მილიმეტრ ფილმის მოწვევით და ორგანიზებით. Დღეს წარმოადგენს ის ცხრა პროექტი რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში განვითარდა. Საბოლოო ჯამში ვფიქრობ რომ წლევანდელი ბერლინალე ძალიან კარგად მიმდინარეობს ჩვენთვის, იმიტომ რომ არის ბევრი ახალი კონტაქტი, თანამშრომლობის ბევრი შესაძლებლობა და ის პროექტები რომლებიც შეიძლება საქართველოში გადავაღებინოთ ეს უცხოელ პარტნიორებს და ვფიქრობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ განვითარებისა და წინსვლის ერთადერთ გზად ყოველთვის მიმაჩნდა თანამშრომლობა და კოპროდუქცია. საერთაშორისო კოპროდუქციის გარეშე ვფიქრობ რომ ქართულ კინოს ძალიან გაუჭირდება.